ამერიკის თევზისა და ველური ბუნების ორგანიზაციამ განაცხადა, რომ მათ აკრძალეს აფრიკულ სპილოს ძვალზე ვაჭრობა. ორგანიზაციის განცხადებით აკრძალვა მხოლოდ დროის საქმე იყო, რადგანაც საზოგადოება უკვე დიდი ხანია იცავს გადაშენების პირას მყოფ სპილოებს. ახალი კანონის თანახმად სპილოს ძვალი შეიძლება გაიყიდოს იმ შემთხვევაში, თუ ის არის ნაყიდი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მანამ სანამ ეს ჯიში გადაშენების პირას მყოფ სახეობაში შევიდოდა, ან თუ სპილო მოკვდა ბუნებრივი მიზეზებით და ამის დოკუმენტაცია არსებობს. ამ წინაპირობიდან გამომდინარე შეიძლება გაიყიდოს მხოლოდ სპილოს ქანდაკებები, ხელოვნების ნიმუშები ან საჭადრაკო ნაწილები, ყველა მათგანი, რომელიც იურიდიულად არის შემოტანილი, ასევე ის მუსიკალური ინსტრუმენტები, რომლებშიც სპილოს ძვალი 200 გრამზე ნაკლებია. ჩინეთის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების სპილოს ძვლის მეორე უდიდესი მარკეტია მთელს მსოფლიოში. ამის გამო ყოველ 15 წუთში ერთ სპილოს კლავენ. დაუჯერებელმა რეზულტატმა აიძულა კენიელ აქტივის, რომ დაეწვა 105 ტონა სპილოს ეშვი და ძვალი. ეს 700 მოკლული ცხოველია. ეშვების გამო დღეში 100 სპილო კვდება.